ქმის ღერის ანალიზი დაიდო დღეს ამჯერად თქვენ გიორგი გახარიაზე ვაფსაუბარი. მე არ ვიცი ეს დოკუმენტი უკვე საერთოდ რამენაერად ხსნის თუ არა ამ კონტექსტში. თუმცა დოკუმენტში წერია რომ მას არანაირი ნარკოტიკული საშუალების მოხმარება არ უდასტურდება. გასაგებია. ეს არ არის პასუხი თქვენს ვარო. ის იყო საჭირო ამდენი პერიპეტიები მე არ მესმის. კიდევ ერთხელ აი მართლაც დანანებით აღნიშნავ, რომ აი როგორ შეიძლება იყო აი ის ვინც იყავი და გახდე ის ვინც ხარ. ეს არის ჩემთვის ძალიან მინუსში, ძალიან მინუსში. როდესაც პრემიერ-მინისტრს ექვემდებარება სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო, როდესაც ის შენი მართლობის ქვეშ არის, შეიძლება რომ ამ დონის უნდობლობა გამოუცხადო და ასე ვთქვათ, რაღაცა ბიოლოგიური მასალისგან შექმნა ამხელა აჟიოტაჟი, ხო? ყველა კანდიდატს ეკუთვნის ზოგ სავალდებულო წესი, ზოგს, იმიტომ რომ ასე თვლის საჭიროდ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში მიბრძანება და ამისგან არავის არასდროს არ შეგვიქმნია საჯარო შოუ. დასანანია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. თუმცა გიორგი გახარიევი, როდესაც სხვადასხვა ეთერებში საუბრობდა, თქვენზე პირადად თქვენზე საკმაოდ კომენტარები ჰქონდათ, თქვა რომ ნუ თეა წულუკიანი ძალიან საყვარელია, მაგრამ კიდევ ბევრ რამეს სიტყვის. რა აქვს თეა წულუკიანს მასზე სათქმელი? ჩვენ მოვისმინეთ იმედის ეთერში, როდესაც თქვენ თქვით, რომ მან ერთი მინიმუმ ერთი გაუგონარი დავალებაც კი განცხადება იყოს. შესაძლოა ახლა კონკრეტულად თქვენ არ გვესაუბროთ ამ ეთერში რაზე იყო საუბარი, მაგრამ ან ვის შეეხებოდა, ან რა შეეხებოდა ეს საჯარო ინტერესი. ეს მაინც რომ ვიცოდეთ. იცით რა, მე მწვავე განცხადებებს ვთვლი, რომ ბატონი გახარიასთან მიმართებაში არ ვაკეთებ, მე ვაკეთებ იმ განცხადებებს, რასაც ისევ ამბობ და იმ სიტყვებით ვამბობ, როგორც ამას განვიცდი. და ძალიან წყინს, რომ ეს ასე მოხდა. მან წამოიწყო კიდევ ერთხელ ამბობ პოლიტიკური ავანტურა, რომლის მსხვერპლიც თავად იქნება, ის ამბობს, რომ ოცნება დაიშლება, ოცნება არ დაიშლება, მაგრამ მისი პარტია სად იქნება ამარჩევნების მერე, ამას ყველა ერთად ნახავთ და ეს რა თქმა უნდა დასანანია და მე ამაში ვარ გულწრფელი და მე ვფიქრობ, რომ მან ეს იცის, რომ ის რაც მას ხელეწიფებოდა, ბევრი რაღაცას გაკეთებდა. სიცრუეა ის, რომ ხარ ნომერ პირველი სიაში, ხარ პრემიერ-მინისტრი და არაფერი არ შეგიძლია. ეს არის აი როგორი ზღაპარი თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ. ამას წინათაც სადღაც უთქვამს, რომ მე მინდოდა და ეს ვერ გავაკეთე და ეს წარმოუდგენელია, როცა გუნდი ასე შემოკურებს და მე ამის მონაწილე ვიყავი, რომ აი დაახლოებით შენ ხარ ვინც ხარ და შენ ამ დროს შემდეგ შემობრუნდები და გვირტყამ და იძახი, რომ მე ვერაფერი ვერ შევძელი. ეს არის ძალიან დიდი ზღაპარი. შესაბამისად, რაზეც საუბრობთ, დავალებაზე. დავალება რა იყო? დავალება რა იყო ამაზე? ჩვენ იმედი მაქვს, გვექნება ბევრი დრო წინ, იმიტომ რომ ქართული ოცნება არ დაიშლება და შესაბამისად სავარაუდოდ თუ კი ამას პარლამენტი ინებებს, შემეკნება შესაძლებლობა, რომ ჩემი მანდატის ბოლომდე კიდევ გესტუმროთ ეთერში. და არა მხოლოდ ამ დავალებაზე, ბევრ რამეზე შეიძლება საუბარი.